მოგესმადებით ქრისტეს მიერ საყვარელო ალბათობა და ბატონებო. მოხარული ვართ რომ დღეს ჩვენ შევიკრიბეთ როგორც ბატონა რომეო ბძანა სიკეთე საკეთებლად. სიკეთე გადამდებია და მოგესალმებით ჩვენ გავიარეთ უმძიმესი პერიოდი, როდესაც საქართველოს ეკლესია მონასტრები ინგრეოდა. საქართველოს ეკლესია მონასტრები იძარცვებოდა. Да, ყველას გვახსოვს ჩვენ სიტყვები ბიბლიიდან, ჯამიას ბრევისა, ჯამიას შენებისა. Აი ჩვენ ვართ ის ადამიანები, ვინც მოესწრეთ ამ მშვენიერ დროს პერიოდს, როდესაც საქართველოს თითქმის ყველა კუთხეში, სოფელში თუ ქალაქში, მთაში თუ ბარში, ამშვენებლური პერიოდი არის და შენდება, მშვენდება, განახლდება, ხდება ჩვენი უძველესი ეკლესია მონასტრებისა. მე დიდი მადლიერებით მინდა გამოხატო ჩემი სიყვარული, სითხო, ლოცვა, კურთხევა იმ ადამიანების მიმართ, ვინც იყვნენ პირველი ინიციატორები ნაწოლოკოში წინდა ბარბარე სახელობის ეკლესიის მშენებლობისა და როგორც ჩვევია ბატონ რომეოს თავისი თანდადებით თვითონ იყო ინიციატორი ამ ეკლესიის მშენებლობისა და მე მინდა მას გადაუხადო პირველი სკოლისა დიდი მადლობა იმ სიკეთისათვის, რომელსაც იგი მრავალწევადებს. პირველი დღიდან როგორც კი მე ჩამოვედი ამ ეპარქიაში ჩვენი აი ესეთი ურთიერთდანადგომა როგორც სკოლისა იმ დღესასწაულის მიმართ, რომელსაც ბლაკენობა ეწოდება და ყოველთვის ღებულობენ მონაწილეობას ცისკრელები, ჩვენი ახალგაზრდა ნიჭიერი წარმატებული ლამაზი ბავშვები და რა თქმა უნდა მათთან ერთად უფროსი თაობა, რომელსაც ჩვენ უდიდეს პატივისცემითა და უდიდესი სიყვარულით მივესალმებით. მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც მონაწილეობას ღებულობს ამ წმინდა ტაძრის მშენებლობაში. ზოგი ფინანსურად, ზოგი ფიზიკურად, ზოგი ლოცვით, ყველა ადამიანს შეუძლია მონაწილეობა მიიღოს და ყველა ადამიანი უნდა იყოს ჩართული სიკეთის კეთებაში, რამე თუ როგორც ჩვენი დიდი ბძენი პატრიარქი ბძანებს, ვინც რას აკეთებს, თავის თავს უკეთებს. როდესაც სიკეთეს ვაკეთებ, ეს სიკეთე აუცილებლად ჩვენ მიბრუნდება, ეს სიკეთე აუცილებლად ჩვენ წინ გავხვდება, ეს სიკეთე აუცილებლად ჩვენ შთამომავლობას გავახარებს და ამ სიკეთით უნდა ვიაროთ, ამ სიკეთით უნდა ვიცხოვროთ და გვახსენდება კიდევ სიტყვები წმინდა წერილიდან, ნეტ არ არიან მოწყალენი, რამე თუ იგი შეიწყალდეს. ჩვენი მოწყალება, ჩვენი ჩვენი შეკრება დღევანდელი, ესეც არის სიკეთის კეთება, ესეც არის თანადგომა იმ ადამიანების მიმართ, ვინც ეს წინვალე მონაზეება მოაწყვეს. მე წინასწარ მინდა გადაუხადო ყველა ორგანიზატორს, ყველა მონაწილეს, თვითონ დარბაზში მყოფ ადამიანებს იმ სიკეთისათვის, რომელსაც ჩვენ დღეს აი ასეთი ქველმოქმედებით გავაკეთებთ. და კიდევ ერთი თუ შეიძლება გავაჟღერო ასეთი ინფორმაცია ჩვენ შემოსვლის წინ ბატონ რომეოსთან, ბატონ დინოსთან და ნატალიასთან მქონდა საუბარი. ვიკითხე ეს დარბაზი შესანიშნავი ჩვენი კლუბი, ჩვენ სკალაში ერთ-ერთი შესანიშნავი ადგილი ვის სახელობისა. აღმოჩნდა რომ არავის სახელობის არ არის და ბატონმა რომეო ბძანა რომ რამდენიმე წლის წინ იყო გაჟღერებული ბატონი რომეოსი, ბატონი დინოსი, ნატალიასი და ძალიან ბევრი ადამიანის ასეთი სურვილი რომ ამ დარბაზს მიენიჭოს ბატონი ოთარ ფაცაციას სახელი, რასაც ჩვენ ხარს ვუდებთ. ამისი მისი გადასახადი არის, მისი მისაღები არის ამ გადაწყვეტილების მიხედვით, მაგრამ ინიციატორები მე მგონი დარბაზში ყოფი ყველა ადამიანები ვართ და ჩვენთან ერთად კიდევ ალბათ მთელი ზუგდიდი რომ ამ დიდი პიროვნების სახელი მიენიჭოს ამ შესანიშნავ დარბაზს და ამ შესანიშნავ კულტურის სახლს. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა, მოეთმა დააგლოცოთ, გაგახაროთ რამდენიმე დღის წინ ჩვენ მიზეიმე ცოტმოქმედების დღესასწაული და მინდა ამ სიტყვებით დააგლოცოთ, სულიც მინდა მოვიდეს თქვენზე და ძალიან მაგალესა ხარობდეთ თქვენ და სულიად საქართველოს ამინ.